თეატრის გამავლობაში სოდისა და კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები საქართველოს მთელ ტერიტორიაზე კომპანია ელიტა ბურჯისა და გლობალ ტივის ოფისების ბლოკირებას ახორციელებენ. პირველი ერიში სამართალდამცველებმა ელიტა ბურჯის თბილისის წარმომადგენლობაზე მიიტანეს, რასაც მოყვა ოფისები ქობულეთში, ურეკში, სამტრედიაში, თელავში, ყვარელში. პროკურატურის განცხადებით აღნიშნული ქმედება მიზნად ისახავს შესაძლო დანაშაულის თავიდან აცილებას, ასევე წინასაარჩევნო პროცესების დაცვას შესაძლო დანაშაულებრივი ჩარევისგან და ყურადღება მიაქციეს პოლიტიკური პარტიებისა და მოქალაქეების საარჩევნო უფლებებისა და გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფას. შესაბამისად, პროკურატურამ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის მფლობელობაში არსებული დაუმონტაჟებელი სატელევიზიო ანტენების დროებით დაყადაღების გადაწყვეტილება მიიღო. რამდენად შესაბამისობაშია პროკურატურის დღევანდელი გადაწყვეტილება კანონის მოთხოვნასთან მატრიცაში იურისტი სანდრო ბარამიძე და გლობალ ტივის განვითარების მენეჯერი ზურაბ ბაზლიძე, თუმცა მანამდე ჩართვა ელიტა ბურჯის ოფისიდან, ბოლო ინფორმაციით მოვლენთა ეპიცენტრიდან მეცხრე არხის კორესპონდენტი მალხა შაშვა. მალხა, საღამომშვიდობისა, რა მდგომარეობაა ამ წუთებში ელიტა ბურჯის ოფისთან? საღამომშვიდობისა გოგი, ამ წუთებში ელიტა ბურჯის ოფისთან სიმშვიდეა, განსხვავებით იმ საათებისგან, როცა აქ ადამიანები ცდილობენ შიგნით შეღწევას. მე საუბარი მაქვს თანამშრომლებზე, რომლებიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში შეზღუდულები იყვნენ გადაადგილებაში და მათ უფლება არ ეძლეოდათ შესულიყვნენ საკუთარ სამუშაო ადგილებში. რაც შეეხება პოლიციელებს, ისინი ამ დრომდე იცავენ შესასვლელებს. აქ არამარტო საუბარია თავარ შესასვლელზე, არამედ იმ პერიმეტრზე, რომელსაც მოიცავს ელიტა ბურჯის მთელი ტერიტორია. რაც შეეხება ადვოკატებს, გოგი, ალბათ უკვე ჩვენი გამოშვებიდან იცი, რომ ორმა მათგანმა, საიას იურისტებმა, გაგი მოსიაშვილმა და კახა კოჟორიძემ დატოვეს ტერიტორია. მათ უფლებას არ აძლევდნენ მოსვლიდან დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში შესულიყვნენ, მიუხედავად იმისა, რომ მათ ჰქონდათ სპეციალური ორდერები მომზადებული, რაც მათ უფლებას ანიჭებდათ, რომ გამხდარიყვნენ, როგორც გამხდარიყვნენ ელიტა ბურჯისა და გლობალ კონტაქტ კონსალტინგის ოფიციალური ადვოკატები. ამ დრომდე შენობაში და სამართალდამცველებთან ჩება კიდევ ერთი ადვოკატი, რომელიც უშუალოდ ელიტა ბურჯისა და გლობალ ტივის ადვოკატია, ვახტან გაგმიძემ, სადაც ჩვენგან შეიტყო იმის შესახებ, რომ გარკვეული გაუგებრობა იყო იმ განჩინებასთან დაკავშირებით, რომელიც მიიღო გლობალ კონტაქტ კონსალტინგმა სასამართლოს მხრიდან. საუბარია განჩინებაზე. მას ერთ-ერთ ასლს არ ჰქონდა არც მოსამართლის ხელმოწერა, არც ფაქსიმილე და არც ბეჭედი, თუმცა როგორც შემდგომ ადვოკატებმა, რომლებიც გამოვიდნენ შენობიდან, გვითხრეს, ეს იყო ელექტრონული გადამისამართების დოკუმენტი და შესაბამისად ასლზე არ იყო ნაჩვენები მოსამართლის ხელმოწერა. რაც შეეხება თავად მოვლენის, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ ინტერესს, მე შემიძლია გითხრათ, რომ მთელი დღის განმავლობაში ალბათ არ დარჩენილა არც ერთი ქართული მედია საშუალება, რომლის ჟურნალისტიც არ იმყოფებოდა აქ. იყვნენ საერთაშორისო სააგენტოების, მათ შორის როიტერსის წარმომადგენლები, ასევე სხვა უცხოელი ჟურნალისტებიც. აქ, როგორც გითხარით, სიმშვიდეა და მთავარი, რასაც ჩვენ ველოდებით, ეს არის ვახტანგ გაგნიძის ერთ-ერთი ადვოკატის გამოსვლა, რომელიც ამ წუთებამდე იმყოფება ელიტა ბურჯის შენობაში. ჩვენ ასევე გავიგეთ ინფორმაცია იურისტებისგან, რომ სამართალდამცველები კიდევ არაერთ საათს მოანდომებენ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის კუთვნილი ანტენებისა და სხვა სატელესამაუწყებლო აპარატურის დასაყადაღებლად, თუმცა ზუსტი დრო, ვთქვათ, როდის მორჩება ეს პროცესი და როდის დატოვებენ სამართალდამცველები ტერიტორიას, უცნობი არის. დიდი მადლობა. მალხა შკადლუა გვერდებოდა ელიტა ბურჯის ოფისიდან. იმედია, რომ თუ კი რაიმე მნიშვნელოვანი განვითარება მალხაზე მზად იქნება, კიდევ ერთხელ ჩაგვირთოს პირდაპირ ეთერში. ჩვენ კი სტუდიაში ბრუნდებით. კიდევ ერთხელ შეგახსენებს, მატრიცის სტუმრები არიან იურისტი სანდრო ბარამიძე და გლობალ ტივის განვითარების მენეჯერი ზურაბ ბაზლიძე. საღამომშვიდობისა, ბატონებო, თუ მშვიდობის შეიძლება ეწოდოს ამ საღამოს. ბატონო, ზურაბ, თქვენგან დავიწყებ. საბოლოო ჯამში ბოლო ინფორმაცია რა გვაქვს? რა არის დაყადაღებული, რა რაოდენობით? Ну, სატელიტური თეფშები. ფაქტურად მე, როგორც ვიცი, ყველა ოფისში მოხდა, სრულდება და დასრულდა აღრიცხვა, ინვენტარიზაცია, რომელიც, თუმცა ჩვენ უსმინეთ საინფორმაციო გამოშვებას და ეხლა ლანჩხუთში, ეხლა ხანს ჩვენ ინფორმაციით, რომ ლანჩხუთში ერთ-ერთ კერძო ბინაში, სადაც ჩვენ ქონდა ნაკრებები და იყო განთავსებული ოფისი, იქ შევიდნენ. Ну, инвентаризациясთან დაკავშირებით მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ მეტნაკლებად ზერელად მიმდინარეობს და ამის შედეგად ხდება ჩვენი აპარატურის ქუჩაში დაყრა, ფაქტიურად მოულელად, ესე რომ ვთქვათ. დაყადაღება გულისხმობს თუ არა საერთოდ ამ ნიფტების, რაც არ უნდა იყოს ეს ნიფტი, რომელიც დაყადაღებას ხდება, მისი გატანას ტერიტორიიდან ქუჩაში დაყრა რას ნიშნავს? არ გულისხმობს. გატანა ხდებოდა იმიტომ, რომ ვთქვათ, გადაადგილებას ახდენდნენ, ვთქვათ, დასათვლელად, ასე რომ ვთქვათ, გამოტანა, გარეთ გამოტანა, რომ უფრო ადვილი მოსახერხებელი იყოს მისი დათვლა, ასე რომ ვთქვათ. და რამდენად არ არის საკმარისი რაღაც დოკუმენტაცია ხო არსებობს ოფისში, რამდენი რა რაოდენობის ტექნიკა არის განთავსებული და წაკითხვა უბრალოდ და მიიღება გადაწყვეტა. აუცილებელია ეს ხელით გადაითვალო ეს გამო. Ну, ალბათ შესაძლებელია მართალია, მაგრამ მაინც ალბათ აინტერესებდა რეალურად რა მდგომარეობაა და რა სიტუაცია არის, ალბათ.
Ну, უმეტეს შემთხვევაში, როგორც მე ინფორმირებული ვარ, ფაქტიურად დასრულდა თელავში დაილუქა, როგორც ვიცი, ციცინაცელაში ვიცი, რომ დაილუქა, მაგრამ ამბობენ, რომ ესე თქვა ისინი ახდენენ იმის ციტირებას, რომ რეალურად იყო დათული ზერელეთ, რეალურად იყო ფაქტიურად არეული ყველაფერი გარეთ გამოტანილი და ესე ქვია უპატრონო დაღრილი, ესე რომ თქვა და ფაქტიურად საწყობის გამგები გონებიან, რომ თქვა ისინი იყო პასუხს აღარ აგებენ ქონების დაზიანება არის შენახვაზეც. Ну, ფაქტიურად თვალეთ არ ჩანს დაზიანებული თუ არ არის, მაგრამ რეალურად თქვა არეული დარეულია, ესე რომ თქვა რა. ბატონ სადო, რა მინდა კითხოთ, როგორც მე მივხვდი დღევანდელი შემოსვლა სამართალდამცველების აღმოჩნდა მოულოდნელი. წესით უნდა იყოს თუ არა რაღაც გაფრთხილება, უნდა მოვიდეს თუ არა რაღაც დოკუმენტი. თუ ესე შეიძლება. არა, გაფრთხილება არ არის აუცილებელი, ეს არის სისხლის სამართლებრივი ზომა. მაგრამ რამდენად პროცედურის დაცვით არის ეგ სხვა თემაა. აქ იყო ლაპარაკი ადმინისტრაციულზე, ეხლა სისხლის სამართლებრივი. ეხლა ეს არის სისხლის სამართლებრივი პროცედურა. ამგვარი პროცედურები, რომელიც არის დაკავშირებული ქონების ქონებაზე ყადაღის დადებასთან, ჩრეკასთან, ამოღებასთან და მსგავსთან, ეს არის კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვა და რადგან კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვაა, ისინი ძალიან მკაცრი სასამართლო კონტროლის ქვეშ უნდა იყოს წესით. ყველა ნორმალურ სამართლებრივ სახელმწიფოში ასე უნდა იყოს. რა არის, მოდი, ოფიციალური საფუძველი დღევანდელი ქმედებების? რა გახდა ამის საფუძველი? ოფიციალური საფუძველი არის ის, რომ ვიღაც პირები თურმე ჩადიან, ასე ვთქვათ, დანაშაულს, ამორჩეულის მოსყიდვას და ამორჩეულის მოსყიდვა ხდება აი ამგვარი აპარატურით, სატელიტური თევზებით და ასე შემდეგ, და რომ აღიკვეთეს ასეთი დანაშაულებრივი ქმედება, ამისათვის უნდა იქნეს დაყადაღებული ეს ქონება. მე მაინტერესებს ესეთი რამ, გავრცელდა ინფორმაცია, რომ სასამართლომ დღეს მიიღო განჩინება, უნდა წავიკითხო ზეპირი განხილვის გარეშე. ანუ თქვენს მხარეს საშუალებას არ ქონა თავისი არ რას ნიშნავს ზეპირი განხილვის გარეშე? მაგას ნიშნავს, მაგრამ ესეც არ არის იმდენად პრობლემური, რამდენადაც პრობლემური აქ სხვა საკითხი. როდესაც კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვა ხდება, კიდევ ერთხელ კაცრი სასამართლო კონტროლი უნდა დაწეს. ამისათვის სასამართლომ უნდა განიხილოს ძალიან სკრუპულოზურად პროკურორის შუამდგომლობა, უნდა შეამოწმოს რამდენად დასაბუთებულია შუამდგომლობა, თქვათ, ყადაღის დადებაზე, რამდენად არსებობს მკიცებულებები. ეს ამ ყველაფერს მეორე მხარე არ უნდა ესწრებოდეს, ისე შეუძლია განიხილოს სასამართლომ. მოქმედი კანონმდებლობით მეორე მხარე არ ესწრება ამას. აქედან გამომდინარე, ეს საპროცესო მისი უფლებები, რასაკვირველია, მისი თანასწორობა მეორე მხარესთან არის თავისთავად დარღვეული. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სასამართლო თუ იქნება თავის სიმაღლეზე, თუ ის მართლაც შეამოწმებს, რომ პროკურორის, ასე ვთქვათ, შემოდგომობა დასაბუთებულია, რომ მტკიცებულებები ამისი, რასაც პროკურატურა მიუთითებს თავის შემოდგომობაში, ნამდვილად არსებობს, მაშინ კიდე შეიძლება კაცი ენდოს ამისანა სასამართლო გადაწყვეტილებას. მაგრამ მოდი შევხედოთ ამ სასამართლო გადაწყვეტილებას. მართალია, რომ სასამართლო გადაწყვეტილება დღეს მთელი დღე ამბობთ ამას, მაგრამ ცოტა იმათ მეჩვენება აბსურდულად. სასამართლოს გადაწყვეტილებას არ აქვს არანაირი ხელმოწერა, არანაირი ბეჭედი, არანაირი საბუთი, რომ ეს არის ოფიციალური დოკუმენტი. მოსამართლის, ასე ვთქვათ, გვარის გასტრევ ხელმოწერა არ არის. არც ნამდვილი ნატურალური, არც ეგრეთ წოდებული ელექტრონული. ბეჭედი ფაქსიმილე არ არის, ბეჭედი არ არის. ფურცლის, მეორე ფურცლის ბოლოში ძალიან მკრთალად რაღაცა ხელმოწერაა, მაგრამ არავინ იცის, ეს მოსამართლის ფაქსიმილეა, არ არის მოსამართლის ფაქსიმილე და ასე შემდეგ. საერთოდ ამ ტიპის განჩინებებზე ფაქსიმილეც არ უნდა იყოს, ნამდვილი ნატურალური ხელმოწერა უნდა იყოს ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში და იცით რატომ. თუმცა მე მოვისმინე, სანამ გადავალთ ამას, მე მოვისმინე, უბრალოდ წავიკითხე სასამართლოს ახსნა განმარტება იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ არის მოსამართლის ხელმოწერა და იქ ნათქვამია, რომ საქართველოს რომელიღაც კანონში მიღებული რაღაცნაირად შეიძლება შესაძლოა ელექტრონული ფოსტით გაიცვალოს ასეთი ტიპის საბუთები და შესაბამისად ელექტრონული ხელმოწერა ფიქსირდება რაღაც კომპიუტერში. აქ სულ სხვა რამეზეა ლაპარაკი. შესაძლოა ამ ეს განჩინება ისე იქნება გამოცემული, რომ მოსამართლეს ის არასდროს არ უნახავს და ეს ყველაფერი სასამართლოს კლერკის, მოსამართლის თანაშემწის და ასე შემდეგ მის მიერ გამოცემული. რატო ფიქრობთ, რომ შეიძლება ესე მოხდეს? ჯერ ერთი, ეს იმდენად შაბლონური ტექსტია, ეს იმდენად არ განსხვავდება სხვა ანალოგიური განჩინებებისაგან, რომ ფაქტია, რომ მოსამართლე ამას უკვე დიდი ხანია, ეს ყველა შევეგუეთ.
ადვოკატები ამ ქვეყანაში. Ნიშნავს რომ ამ განჩინებაში არ არის მითითებული არანაირი კონკრეტული დეტალი, რაც ამ არანაირი თავისებურება ამ კონკრეტული საქმესთან დაკავშირებით არ არის მითითებული, არავით არის გარემოება სპეციფიკური, რომელმაც აფიქრებინა მოსამართლეს, რომ ასეთი განჩინება იყო გამოსაცემი, აქ არ არის მითითებული, ხელმოწერა, აქ არ არის, ეს არის შაბლონი, რომელიც მოსამართლეს შეეძლოა საერთოდ არ წუნახავს, აი ასეთია სასამართლო კონტროლი ამ ქვეყანაში. ეს არის ყველაზე დიდი უბედურება. მით უმეტეს რომ აქ არ არის ასე ვთქვათ, აქ სხვა პრობლემაც არის. ყადაღის დადება ქონებაზე შეიძლება არსებობდეს, შეიძლება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საქმეზე არსებობს ბრალდებული. იმიტომ რომ შესაბამის მუხში სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის პირდაპირ არის მითითებული, რომ ყადაღა დაედება, ესე იგი ბრალდებულის ქონებას ან მასთან დაკავშირებული ან პირის ქონებას ან მასზე ფინანსურად პასუხისგებელი პირის ქონებას. ბრალდებელი ბრალდებული აქ საერთოდ არ არის. ამ შემთხვევაში ვისედება აბა ყადაღა. მაგაშია საქმე, რა შუაშია? რაღაცა ფორმულირება ხოლმე ეწეროს უბრალოდ. ერთია რომ ყადაღა ედება გოგი ახალკაცის ქონებას და მეორეა ყადაღა ედება რას? აი როგორ შეიძლება? ყადაღა ედება რას ობიექტს თუ გულისხმობთ, ეს წერია, თეფშები და რისივერები წერია. მაგრამ ვისია ეს თეფშები და რისივერები? Global TV-ს. კი ბატონო, რა კავშირშია Global TV აი იმ რაღაც და რომელიღაც დანაშაულის ფაქტზე დაწყებულ გამოძიებასთან? ეს არის მითითებული, არ არის მითითებული. იმიტომ რომ ვიღაც პირები რო ჩადიან, ვინ არიან ეს პირები? რა კავშირი აქვს Global TV-ს ამ ვიღაც მითიურ პირებთან? ეს ყველაფერი ამ განჩინებაში არ არის. ეს უნდა იყოს სწორედ ამ ტიპის განჩინებები, რომლებიც ზღუდავს კონსტიტუციურ უფლებას, მათ შორის საკუთრების უფლებას, სწორედ სასამართლოს კონტროლი იმას გულისხმობს, რომ ეს ყველაფერი უნდა იყოს მითითებული, არაფერი მსგავსი, არავით არ ემტკიცებულება, არავით არ დასაბუთებული ვარაუდი. ეს არის შაბლონი. ტექსტი არის შაბლონი, ხელმოწერა არის შაბლონი, ყველაფერი არის შაბლონი, ეს ყველაფერი არის ფიქცია, ეს ყველაფერი არის ფარსი. ბატონზურა, თქვენ მინდა კითხოთ, ოფიციალურად კვლავ საუბარი მიდის იმაზე, რომ Global TV აყენებდა თავის სატელიტურ ანტენებს, თეფშებს, ისე რომ ეს იყო წამგებიანი ბიზნეს გეგმა. იყო ამაზე უკვე ერთხელ საუბარი, განიხილეთ, მოილაპარაკეთ თითქოს სასამართლოსთან, ეხლა თავიდან წავიდა ეს თალღა. რა კი ბატონო, მოგახსენებთ, უბრალოდ ბატონო, თუ შეიძლება, აი ეგ იმ საკითხთან დაკავშირებით, ხელმოძრესთან დაკავშირებით, ის კანონის ამონაცერი მაგ ამონარიძე მაგ ხელში და სადაც წერია, რომ სასამართლოს განჩინებაში აღნიშნული უნდა იყოს და მიდის ჩამონათვალი, რომ თარიღი, მოსამართლის გვარი და ყველაფერი და ბოროში მთავრდება მოსამართლის ხელმოწერა, მათ შორის ელექტრონულიც. ესე იგი ხელმოწერა უნდა იყოს აუცილებლად. ელექტრონული ხელმოწერა ცოტა სხვა რამის გულისხმობს და ის ქაღალდზე შეიძლება არ გამოისახოს ეს დოკუმენტების რეგისტრაციასთან დაკავშირებით. არა, ფაქსიმილეა მოსამართლის ხელმოწერა წერია რომ უნდა იყოს. დოკუმენტში, კანონში წერია რომ უნდა იყოს აუცილებლად. ეხლა რა შეიძლება პროცესს? კი ბატონო, გეთანხმებით? რაზეა თქვა ეს ყველაფერი? რატო მიიღეს ხელახალი განჩინება? იყო საუბარი ადრე რაღაც ახალი განჩინება ზეპირი განხილვის გარეშე, როგორც მეკითხულობ. დღემდე ვთვლით და ეხლა ვთვლით, რომ ჩვენი პროექტი, რომელიც შედგენილი იყო და რომელიც ჩვენ მახდენით თეფშების მონტაჟი, იყო აბსოლუტურად კომერციული და მონგებიანი. 15 ივნისს ჩვენ მივიღეთ კონტროლის პალატის წერილი, სადაც აღნიშნული ორგანიზაცია გვწევს, რომ ვთქვათ, ამადამ კანონებით, ამადამ მოქმედებებით და იგის ცდილობს, რომ ხელი არ შეუშალოს მედია ორგანიზაციების განვითარებას და ბოლოს ამთავრებს შემდეგი ფრაზით. მოგმართოთ ხოლმე, რომ საქმიანობა წარმართოთ საბაზრო ფასების გათვალისწინებით თქვენი ბიზნესის ინტერესების შესაბამისად. ანუ პრაქტიკულად მათ შემოგთავაზეს, ესე ვთქვათ, ახალი ბიზნეს გეგმა. ნუ თითქოს და ესე გითხრას, რომ კორექტირება გავაკეთოთ ჩვენ ბიზნეს გეგმას, რათა იყოს იგი მოყვანილი კომერციულ ფასებთან. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ თვლით არა მარტო ჩვენთვის, არამედ ექსპერტები, საერთაშორისო ფასებთან შორის დავანებოთ თავი ჩვენ რას თქვა. ამის გარდა ჩვენ როდესაც მსჯელობდით და განმიხილავდით ამ საკითხებს, გავითვალისწინეთ ასევე სასამართლოს ექსპერტიზის ასე ვთქვათ დასკვნა, რომელმაც ასევე შეისწავლა ჩვენი ბიზნეს გეგმა და გააკეთა გარკვეული მითითება რეკომენდაციები. მიუხედავად იმისა, კიდევ რომ თვლიდით, რომ კომერციული იყო, იმისათვის რომ პრობლემები არ შექმნოდა, სანამ იმდენერებდა თქვა ჩვენი ბიზნეს გეგმის შესწავლა საერთაშორისო აუდიტების მიერ და მასზე დასკვნა, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მორგებოდით აი ამ ქვია რეკომენდაციებს, ამ გადაწყვეტილებებს და დასკვნებს, მოახდინეთ ჩვენი ბიზნეს გეგმის კორექტირება ზუსტად აქედან გამომდინარე სამხრეული სახელობის ექსპერტების ბიუროს მიერ გამომდინარე რეკომენდაციებიდან
ფორმულებიდან მოვაწვდით გადაწყვეტა და შევაწვდით ბიზნეს გემო კორექციას მოახდინეთ და დავიწყეთ აქედან გამომდინარე ახალი ხელშეკრულებით საქმიანობა რომელიც შეესაბამება იმოთხოვნებს რასაც იყო ამახვილებული ყურადღება. Ну, მთავრესი რაც იყო აქ რომ შემცირდა განმოდების თარიღი 10 წლიდან ჩამოვიდა 6 წლამდე და გაიზარდა თვეში გადასახადის ღირებულება მოთხოვნილი იყო დაახლოებით 5 ლარამდე და ჩვენ გავაკეთეთ ეს 5 ლარი და 50 თეთრი თვეში გადასახადები. ჩვენ გვეგონა რომ ყველაფერი გავითვალისწინეთ და შესაბამისობაში ჩავთვალეთ რომ ის რეკომენდაციები რაც წარმოდგენილი იყო სასაბრლო იქნება თუ კონტროლის პარტიას მიერ უკვე დაკმაყოფილებულია და ამის შემდეგ გავაგზავნეთ საქმე. ანუ მოდი ესე ვთქვათ, მიუხედავად იმისა რომ Global TV-მ დააკმაყოფილა ის მოთხოვნები რაც მას წაუყენა ერთის მხრივ კონტროლის პალატა, მეორის მხრივ სასამართლო, მესამის მხრივ სამხარაულის სახელობის ეროვნული ექსპერტიზის ბიურო, თორემ ესე ქვია ამ ორგანიზაციას, მაინც დღეს უცებ მოხდა ესეთი ესა ამის მიუხედავად ყოველი ამისა მაინც მოხდა ფაქტობრივად ჩვენი საქმიანობის შეჩერება და ეს რეალურად არის მედია საქმიანობის ხელშეშლა მე ესე ვთვლი რეალურად ჩვენ ხელი გვეშლება ჩვენი საქმიანობის წარმატვაში მომსახურების გაწევაში რეგიონის გაფართოებაში და შესაბამისობაში ასევე ილახება იმ მომხმარებელთა ინტერესების რომლებიც ასე დიდი ინტერესით ელოდებიან ჩვენი თეფშების დამონტაჟებას. ბატონ სანდრო, მინდა კითხოთ თვითონ ელიტა ბურჯთან მიმართებაში. საუბარი არის იმაზე რომ განჩინება ეხება Global TV-ს. ელიტა ბურჯი ამ დოკუმენტში როგორიც არ უნდა იყოს ის არ ფიგურირებს საერთოდ თუ ფიგურირებს? არა, არ ფიგურირებს, მაგრამ საქმე ის არის რომ Global TV ელიტა ბურჯისგან ქირაობს სასაწყობო ფარს, სადაც იყო დასაწყობებული სწორედ ეს. დიახ, მაგრამ საუბარია იმაზე რომ მოხდა ბლოკირება მთლიანად ელიტა ბურჯის ოფისის თანამშრომლებს არ უშვებდნენ შიგნით, ისე რომ საკურველი ეს დაუშვებელი აბსოლუტურად გამეკვირდებოდა უთრო სხვანაირად რა ყოფილიყო, იმიტომ რომ აქ ყველაფერი ისე ნაჩქარევად დეზორგანიზებულად ისე აბდაუბდათ კეთდება საერთოდ ყველაფერი. გამეკვირდებოდა რომ ხა აქ ელიტა ბურჯის თანამშრომლების ან თვითონ საწარმოს ინტერესები არ შევახულიყო. ვრცელდება ინფორმაცია რომ იყო ფიზიკური შეხლა შემოხლა, ზეწოლა, შეგიძლია დაადასტუროთ ეს? სიმართლე გითხრათ, არ ვეცი, თუმცა არც ეს გამეკვირდებოდა. მე ნახე მასალებში და ინფორმაციას მომაწოდეს რომ იყო აღნიშნული საკითხები განსაკუთრებით ეს ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე, იქ თანამშრომლებთან, არა ჩვენ თანამშრომლებთან, არა ელიტა ბურჯის თანამშრომლებთან მოუვიდათ როგორც ვიცი შეხლა შემოხლა. ასევე ჟურნალისტებთან იყო კონფლიქტური სიტუაცია, როგორც ვიცი თქვენი ჟურნალისტების მოხდნენ ასეთ გაგრძელებაში და იყო საკმაოდ დიდი ტემპერატურა იქ და საკმაოდ რთული სიტუაცია. ჩვენ გვაქვს კადრები, რომლებიც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფებმა დღეს ბლოკირებულ ტერიტორიაზე გადაიღეს. გიორგი მანჯავი, ზეინედა დარსალია, ირაკლი გვასალია და გიორგი ტეტუნაშვილი. არ ვიტყვი როგორ, მაგრამ მოხდნენ ამ ტერიტორიაზე. ასე ვთქვით, პოლიციის გვერდის ავლით, მოდი ესე ვიტყვი. და ჟურნალისტების მიერ დასმულა შეკითხვა მქონდა თუ არა პოლიციელებს ოფიციალურად მენეჯმენტ სერვისის ტერიტორიაზე ყოფნის უფლება, პოლიციელების გაღიზიანება გამოიწვია, ისინი შეეცადნენ ხელი შეეშალათ მუშაობაში, პოლიციელებმა გამარტეს რომ მიმდინარეობდა საგამოძიებო პროცესი და ამ კადრებს იღებდა შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის მეცხრე არხმა კი თავისუფლ შეძლო გადაიღო შეფუთული სატელიტური თემშები და რესივერები, რომლებიც როგორც ჩვენ ვფიქრობთ პოლიციელებს ისინი გასატანად ხომ მომზადებული შეგვიძლია ეს კადრები დანახოთ თქვენს და მაყურებელს. არ ვეწიდავ თვითონ ბოში და ჟურნალის გაუშვით ხელი. ეს ამ გაჩი. ჟურნალის რატო უშვით ხელს მუშაობაში? მოვიდნენ ჩვენ მუშაობთ რა. კომპანიის ხელმძღვანელობასთან მივიდეთ აკმოვლენ, აკმოვლენ, დატოვეთ ტერიტორია. საიდან მივდივარ? დატოვეთ, საიდანაც გადმოხვედით იქიდან დატოვეთ. მივდივარ რა დავტოვო. დატოვე რა. მივდივარ ტერიტორიის დასატოვებლად. დატოვე ტერიტორია. ოპერატორს ხელს ნუ უშლი ტელევიზიას მუშაობაში. შენ ხელფას გიხდი მე იმისთვის რომ მე დამისვა. ეს ვის? ხელი გაქვს, ნუ გაჭიდაო რა. არ გაჭიდო, რანაირად გაჭიდო? მე მუშაობ და მოდიხარ და ხელს მიშლი. რატო გვიჭერ, მითხარი? ხელს რატო გვიშლი, მითხარი? პასუხი გაგვეცი, ხელს რატო გვიშლი? პასუხი გაგვეცი, ხელს რატო გვიშლი? საიდან უნდა დავწოვო? საიდანაც გადმოძველით? რა? საიდანაც გადმოძველით? საიდანაც გადმოხვედით? დააყენე შენ ვინმე მამიგძალა აქ შენ ხო? აგიგძალე. დატოვეთ ტემპო. ხალი გაანებეთ ოპერატორს, თო თქვენ ვინახა? პოლიციელი ხო ხარ? კანონს ხო უნდა იცავდე, გაუშვი ჟურნალისტს ხელს ნუში მუშაობაში. უფლება არა და რატო მეჭიდაო? რატო შემოხვეძო მეჭიდაო? რატო შემოხვეძო? ვინმე მამიგძალა შენ ხო? რატო შემოხვეძო? გასაკეთებ კამერას ხელი გაუშვი. კამერას ხელი ოპერატორსაც გაუშვი. რა მიშველი? გამოვიდეს ხელს ძღოლო მე. გასაკეთებ. ხელი გაუშვი, რა უფლებით? ერთამ ხელი რა უფლებით გვიშვით ხელს? ჟურნალისტ ტერიტორია. ვინმე ხელი შეგვიშალა? დატოვე, დატოვე. ვინმე? ბაჭო დაურო.
თელი გამიშვი. თელი გაუშვი, ასაკეთ. გადაუღე ამას რა. თქვენი სახელი მიხარ. რის საფუძველზე აკავ? თელი გაუშვი კამერას. მოგახსენე ხოლმე ხუნციც. მოატრიალებთ, უმეჭიდავები ეხა რა, დააყენე და კანონის ძალით ველაპარაკე რა. დააყენე. კარებიდან რატო არ მოხდება? საიდან არ მოვა? დააყენე. შენი პოლიციელი და აღარ შემოვა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აცხადებს, სპეციალურ განცხადებას აქვს მას დღეს გაკეთებული, რომ იმ ღონისძიებების ჩასატარებლად, რომლის ჩასატარებლადაც შევიდნენ დღეს ძალოვნები, სრული პერიმეტრის ბლოკირება არ იყო საჭირო. ეთანხმები თქვენ მოსაზრებას? რასაკვირველია, კონკრეტულად უნდა იყო ყოფილიყო ფოკუსირებული. ესე იგი, დაკავებული უნდა ყოფილიყვნენ სამართალდამცავები მხოლოდ იმ საქმიანობით, რაც ამ ეგრეთ წოდებულ განჩინებაში იყო თქვათ ნებადართული. კარგი, ახლა ამ განჩინების კანონერებაზე უკვე ვისაუბრეთ ჭალებში, მაგრამ რო ჩავთავოთ, რომ ეს კანონიერია, უნდა შემოიფარგლო მხოლოდ იმითი, რაც აქ წერია და არ უნდა გადახვიდე ცხადია ან სხვის ტერიტორიაზე, ან თქვათ იმავე პირის ტერიტორიაზე ისეთ საქმიანობასთან მიმართებით, რომელიც კრიმინალური პოლიციის გამოჩენა. რამდენად საჭიროა კრიმინალური პოლიციის ჩართვა ასეთი ტიპის ღონისძიებებში? არის ესეთი პრაქტიკა და შუაში კრიმინალური პოლიცია ამ ყველაფერს? რა ეს კონკრეტულმა ვინც ამგვარი განჩინებების აღსრულებისთვის არის, ასე იგი, გათვალისწინებული კანონით, იმ სტრუქტურებმა უნდა ჩაატარონ. ანუ კრიმინალური პოლიცია ამასთან კავშირში არ არის? ეს ნუ ცხადია, იმიტომ რომ კრიმინალური პოლიცია ეს არის პოლიცია, რომელიც ცხადია, ჩემთვის არ არის. ხო, არა, რომელიც დანაშაულს ებძვის, როგორც ასეთი ლაპარაკია, აი თქვათ, ისეთი ტიპის ძალადობრივ დანაშაულებზე, როგორც არის თქვათ ყლელობა, სხეულის განზრახ, დაზიანება და ასე შემდეგ. ბატონ ზურა, რა მოხდება ახლა? რამდენად არის შესაძლებელი უკვე ატყდა მითქმა მოთქვა კიდე ერთხელ, რომ დიდი შანსია, რომ დაიწყონ უკვე დამონტაჟებული ანტენების მოხსნა თქვათ სახლებიდან, უკვე მაესტრომ გააკეთა თორუსტების სიუჟეტი, სადაც ნაჩვენებია როგორ ხდება ეს პროცესი, როგორ მიმდინარეობს ირანში, როგორ ცურება ხალხი კედლებზე და უხსნის ანტენებს. ელოდებით რამე ეს განვითარებას? მე მგონი ესეც რამე ირანში წარმოხდა, რა მართალია, რაც ჩვენ გარშემო ხდება. მე პირველ რიგში მინდა ამ კადრების შემდეგაც გავამახვილო ყურადღება და მადლობა გადავხადო ყველა მედია ორგანიზაციას, რომლებიც გვერდზე დაგვიწნენ, რომლებმაც ქუთან მეიდან ესე ჩვენი პრობლემები. სამწუხაროდ აღნიშნულ ასეთი სახის მადლობას მე ვერ გავდავხდი ჩემ კოლეგა საკაბელო ტელევიზიას, რომლებიც მთელი თვეების განმავლობაში, გარდა იმისა თქვა სიტუაციაზე, რომ თქვა რეალურად ბლოკირებას უკეთებენ მეცხრე ხის ჩართვას ქსელში, ასევე ხმას არიღებენ საერთოდ მისი პარტნიორი ორგანიზაციის გარშემო ადახელს საკითხთან დაკავშირებით. მე მინდა მათ მიმართო, რომ გამოიჩინონ მეტი აქტიურობა, გამოიჩინონ აქტიურობა უფრო მეტად მასკერთან დაკავშირებით. მე ვცდილობ დააფიქსირო მათი მოსაზრება. მე ვიცი, რომ მათთან დაკავშირებით მიმდინარეობს მუშაობა. აქამდე თუ მუშაობდნენ მათ რაღაც გარკვეული თქვა ორგანოები და თქვა ადგილობრივი ორგანოები, ახლა ვიცი, რომ დაიწყეს თქვა სხვა ორგანიზაციებმაც მუშაობა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მათ უნდა გამოიჩინონ პრინციპულობა და მათი ხსნას და საერთოდ დღევანდელ სიტუაციიდან გამოსავალი არის მხოლოდ მასკერ და მასტოფერი. ეს ამაზე უნდა იყოს მაქსიმალურად გამახვილებული ყურადღება. ეხლა რაც შეეხება მასკერიზე და მასტოფერიზე ლაპარაკი, ეხლა ამ შემთხვევაში ცოტა სასაცილოა, რომ არ არის სასაცილო, ბანო მოგი და რომ ყოფილიყო პრობლემის წინაშე აღმოჩნდა, რომ ყოფილიყო მასკერი და მასტოფერის საკითხი, ეს დღეს ეს საკითხი ესე არ დგებოდა. ეს დამეთანხმეთ ამაში. რაც შეეხება თქვათ მას, მე ასევე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენ მომხმარებლებს, რომლებიც მთელი დღის განმავლობაში რეკავენ, რამოდენიმე ათასეული ზარები შემოდის დღის განმავლობაში, ჩვენ აბონენტები, კომერციული აბონენტები, რომლებიც ასევე გვერდზე გვიდგანან, მიუხედავად ასეთი რთული სიტუაციისა, ისინი ჩვენ თარჩებიან. მართალია, მათ გარკვეული მართლა შიში გაუჩნდა თქვა სიტყვაზე, რომ ხა შეიძლება მათ აპარატურა დაკარგონ, თქვა მაუწყებლობა გაიჩინოს, მაგრამ მე მინდა დავარწმუნო, რომ არაფერი მსგავსი არ ხდება. რეალურად დღესდღეობით არის განჩინებაშიც მიღებული გადაწყვეტილება, რომ არ დამონტაჟებული თეფშების დაღადაღება ხდება. დროებითი დაღადაღება. რამდენი ხნით? სანამ მიმდინარეობს სისხლის სამართლის საქმის გამოძიება და მე ისე მგონია, რომ ეს არაზრდოს არ დამთავრდება ეს გამოძიება, ყოველ შემთხვევაში სანამ ეს ხელისუფლება არსებობს. ერთი კითხვა მომხოლოდ ბატონ სანდრო თქვენთან. ყველა იმ ფაქტის გათვალისწინებით, რაზეც ვისაუბრეთ, ანუ ხელმოუწერელი განჩინება, კრიმინალური პოლიციის ჩართვა პერიმეტრის დაკავება, ანუ რაღაცა იყო იქ. ადვოკატების არდაშება. რა იურიდიული შეფასება შეიძლება მიეცეს იმას, რაც დღეს ხდებოდა? წმინდა იურიდიულად რა შეიძლება შეფასება? ეს არის კონსტიტუციის და სამართლის მიღმა არსებული პროცესი. მთელი ეს პროცესი არის კანონგარეშე.
ამას არაფერი კანონთან და სამართალთან არ აქვს. იმ ისეთ ცუდ კანონებთანაც კი როგორც ჩვენ გვაქვს დღეს. და რა იქნება თქვა თქვენი და Global TV-ს შემდეგი ნაბიჯი? გაასაჩივრებთ საქართველოს ფორმალურად, რაც კი არსებობს ფორმალურად გასაჩივრების საშუალებები და ეგრეთ წოდებული სამართლებრივი დაცვის საშუალებები, რომლებიც თავიდან ბოლომდე ილუზორული და არაეფექტურია, ჩვენ ამას მაინც გამოვიყენებთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ამოცანა. მაგრამ ცხადია, ჩვენ არავითარი იმედი არ აქვს ქვეყანაში, სადაც დამოუკიდებელი და სამართლიანი სასამართლო უბრალოდ არ არსებობს. ჩვენ არავითარი იმედი არ აქვს, რომ აქ რამეს მივახწევთ, მაგრამ ჩვენ ამას, ასე ვთქვათ, სოფლიო საზოგადოების ყურადღებამდე მივიყვანთ აუცილებლად. ბატონო, რა ახალი ბიზნეს გეგმის დაწერა სხვა არაფერით კიდე? როგორც ხდები, ფაქტიურად აზრი აღარ აქვს, რადგანაც ფაქტიურად ჩვენ ყველა ის გავითვალისწინეთ, მიუხედავად იმისა, კიდევ რომ ის გაცილებით კომერციული იყო ჩვენი ბიზნესი, მაგვიძრია ეს რეკომენდაციები არის. იქ ხდებოდა თქვა ჩვენს მიერ მოსახლეობიდან 412 ლარის მოზიდვა საერთო ჯამში. აქ ამათი ბიზნეს გამოდი 330 ლარი ამათი ქვია რეკომენდაციებით, თუმცა ნაკლებ დროში. ნაკლებ დროში გასაგებია მართალია, მაგრამ ნუ ორ შემთხვევაში გავითვალისწინეთ ესენი, მაგრამ რეალურად მოხედავთ, რომ ფაქტიურად არა ხაზრი, ანუ ამ ეტაპზე Global TV პრაქტიკულად წვეთ საქმიანობა შეიძლება შემდგომ დამონტაჟებას, შემდგომ ფაქტიურად ვერ ვახორციელებ შემდგომ დამონტაჟებას, საქმიანობას არ წვეთავთ არანაირად პირიქით, უფრო ვარყოფს გასწევთ. ხოლმე მონტაჟის კუთხე. ხოლმე მხოლოდ მონტაჟებთან დაკავშირებით ჯერჯერობით იზოლებული ვიქნებით, შევჩერეთ, რადგანაც ფაქტიურად ჩვენი უქონება დაღადაღებულია. გადაღადოს. ძალიან დიდი მადლობა. არც ვიცი ხა ამ შემთხვევაში რისი იმედის გამოთქმა შეიძლება მას შემდეგ, რაც თქვენ თქვით, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ უახლოვეს დღეებში სატელიტური ანტენების მონტაჟს დაიწყებს უშუალოდ მეცხრე არხი, ასეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული ბატონო კახაბეკაურმა, რომელიც სამცხეობით ახლა თბილისში არ იმყოფება და პირდაპირ ეთერში მისი შემოყვანის საშუალება არ აქვს. მან გაავრცელა ეს ინფორმაცია პარიზიდან, სადაც ახლა ის მიმლინებაშია.